ჩვენი ყველა დიდი გამარჯვების წინ, როგორც ახლა, ცდილობენ შეგვაშინონ, რომ დაგვასუსტონ. ქმნიან ქაოსს, რომ დაგვაბნიონ. ჩვენ ყოველთვის ზუსტად ამ დროს ძლიერდებით, როგორც არასდროს ვერთიანდებით, არნახულად ბევრნი, რადგან არავისი სხვისი, ეს ქვეყანა არის ჩვენი. Ირწმუნე საკუთარი თავის. Ირწმუნე, რომ შენი ერთი ხმა გადამწყვეტია. Მოდი ჯერ მარშზე არჩევნებამდე ზუსტად ერთი კვირით ადრე. Და მერე კი შევხვდებით გადამწყვეტ არჩევნებზე 26 ოქტომბერს. Ეს მარში ერთიანობის, თავდაჯერების, ევროპული ღირებულებებისთვის ბრძოლის დღეა. დღე, რომელიც მოქალაქეებს იმის დაჯერებაში დაეხმარება, რომ ცვლილებების მოტანა თვითონ შეუძლიათ და რომ ხელისუფლებას ხალხი ირჩევს. თავისუფლების მოედანი. ჩვენ დღეს მართლა ვართ ერთიანი ეროვნული სულისკვეთებით გამსჯავრული. აი ეს რაღაც ახალია ჩვენ ცხოვრებაში, სხვათასვილის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი აი არის ერთი იდეით შეპყრობილი. ეს ის არის, რადგანაც ოცნებობდა ილია ჭავჭავაძე. აი ეხლა ეს განსაკუთრებით გამოჩნდა აი ამ სპონტანურობაში, ამ ამდენი ხალხის მოზღვავებაში. Აი იმაში ესე ტალღათ რომ მოდიოდა პირდაპირ ეს განსაკუთრებით ახალგაზრდების მონაწილე და მხიარულად, იმიტომ რომ მხიარულება და მხიარულ სიხარულის ტალანტი არის ჩვენი ეროვნული თვისება. 26 ოქტომბერს ყველა ერთად მივალთ არჩევნებზე და ვიქნებით თან მერე, როცა გავიმარჯვებთ, ვიქნებით სულ გრძელნი, არავითარი რევანშის განცდა არ გვექნება. პირიქით, ხელს გავუჭდით იმათ, ვინც ჩვენი საზრით ცდებოდა. ქვეყანა შენია, ევროპული მომავალი შენი არჩევანი და მაშინ როცა ევროკავშირში გაერთიანების პროცესი შეჩერებულია და ჩვენი ევროპული მომავალი საფრთხეშია, ევროპულ მარშზე თანამოქალაქეებთან ერთად მონაწილეობა ჩვენი მოქალაქეობრივი ვალდებულებაცაა. არჩევნებზე არ წასვლა, არჩევნებზე ხმის არ მიცემა, ეს არ გახლავთ პროტესტის ფორმა, ეს არის დანებება. ამიტომ უპირველესი პროტესტი ეს გახლავთ, რომ არჩევნებზე მისვლა, ხმის მიცემა ნებისმიერ ოპოზიციურ პარტიას ვისაც უნდა მიცხმა. ჩვენ არ აგვაქვს უფლება რომ ჩვენ შემდეგ თაობას აი ეს პესიმიზმი, ნიჰილიზმი, უიმედობა გადავცეთ. პირიქით, ჩვენ უნდა ვიყოთ იმის მაგალითი რომ ვიდგეთ იქ სადაც ხალხშალია. როცა გართმევენ შენი და შენი ქვეყნის მომავალს, კეთილ დღეობას და ალტერნატივად გთავაზობენ თითქმის არაფერს, მაშინ ალბათ შენი ნებაც იმაზე მტკიცია, ვიდრე ოდესმე და იმაზე მეტი საქმე, ვიდრე ქვეყნის სამსახურია, უბრალოდ არ არსებობს. რუსეთსა და დასავლეთ შორის დილემა არჩევნების დროს ფაქტობრივად არასდროს არ მდგარა. მიუხედავად წარსული ხელისუფლების ბევრი ნაკლოვანებისა, ეს არის არჩევანი 26 ოქტომბერს, რომელიც განსაზღვრავს მომავალი 10 წლეულებით, არა 4 წლით, არამედ 10 წლეულებით სად ვიქნებით ჩვენ. 20 ოქტომბრის მარში არის ფაქტობრივად არანაკლებ მნიშვნელოვანი ვიდრე 26 ოქტომბერი, იმიტომ რომ ხალხმა ჩვენ უნდა ვირწმუნოთ, რომ ეს გამარჯვება ერთი ხელისგაწმენაზეა. აუცილებელია, აუცილებელია, რომ დავიბრუნოთ ეს ქვეყანა. აუცილებელია, რომ ამ არჩევნებზე მივიდეთ და მივცეთ ხმა, რასაც სინდისი გვიკარნახებს, ის არჩევანი გავაკეთოთ და 20-ში კი აუცილებელია, რომ ვაჩვენოთ ძალა. ტრეპს კი არა, ერთმანეთს ვაჩვენოთ ძალა. 20 ოქტომბრის შეკრება ხალხისა, ეს იქნება, შეიძლება ითქვას, ხარში დგომის ერთმანეთისთვის, ხარში დგომის გამოხატულება. ერთი მხრივ, მეორე მხრივ ეს იქნება იმ მომავალი გამარჯვების საწინდარიც. ეს იქნება იმის მანიშნებელი მთავრობისათვის, რომ მათ ეს არჩევნები უნდა ჩაატარონ სამართლიანად. 20 ოქტომბერს ხვდებით ისევ დედაქალაქში, ევროპის მარშზე. 20 ოქტომბერს ქართული ოცნებაც ნახავს, რომ დამარცხებას არ ვაპირებთ, არც გაყალბებას არ ვაპატიებთ. იდება ვინც კიდევა ბრძოლებს იმედით ვიცმეთ რა დახვდება მისი სხვა მხარა. საქართველო, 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 საქართველო. Na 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 na.
ისე როგორც გაზაფხულზე, ახლაც 20 ოქტომბერს თბილისი ჩვენი დედაქალაქი ისევ ევროპის დედაქალაქად გადაიქცევა.